2026 წლის. სწავლა სკოლა ბროკეში. ჩემს ყველა საქმე ფეხბურთი. ერთი წელი თამაშობ ვერც ჯორჯიაში. ჩემი მეგობარი დადიოდა ფეხბურთზე და მეც მომინდა. მე ვთამაშობ შეტევაში და მიყვარს გოლების გატანა. მე უკვე გავიტანე 14 გოლი. გოლის გატანა რთულია, თუ არავინ არ შემიშლის ხელს. ერთი გოლი გავიტანე ძალიან ლამაზი. მივდიოდი მოვატყვე და შორ და დავარტყე. მე ყველაზე კარგად გამოდის ძლიერი დარტყმა. გამოსასწორებული მაქვს თავი თამაშში. ჩემს საყვარელი ფეხბურთელია ყვიჩა. საყვარელი გუნდია ბარსელონა. მე მინდა ვითამაშო საქართველოს ნაკრებში. მინდა მეც ასეთ მწვანე ფორმა. უკან უნდა ეწეროს 19 და ზოიძე. სახლში მაქვს 10 ბურთი. იმიტომ რომ ერთი შეიძლება გამიბუჩდეს, ერთი შეიძლება ბაღჩაში გადამივარდეს და ერთი შეიძლება დამეკარგოს. კარგი ფეხბურთელი რომ გახდე, მჭირდება კიდევ ერთი ბურთი. მე მინდა გახდე ცნობილი ფეხბურთელი. თუ ფეხბურთი ვერ გამოვა, მაშინ გამოვა მშენებელი. 5 წელს რო ვიყავი, მაშინ დავიწყე მშენებლობა. პირველად ავაშენე კროშკი. მერე ვაშენე სათამაშო კუბიკებით. ამ ეტაპზე ვაშენებ დიდ სახლებს. მე რო გავიზრდები, ავაშენებ ნამდვილ სახლს. ეს სახლი იქნება ერთსართულიანი. მე და ჩემი ცოლი ვიცხოვრებთ მეორე სართულზე. მე ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ გაკვეთილებს და დასვენება და კიდევ არის კარგი კვება. ჩემი საყვარელი საჭმელია პიცა. ჩემს კლასში ყველაზე ჭკვიანია რაცი. ყველაზე მშვილია ცოტნე. მე ვარ ყველაზე ცელქი და ნიჭიერი. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია თეონა დონაძე, იმიტომ რომ გაკვეთილებს გვასწავლებს. და კიდევ დაფაზე გვაწედინებს. კიდევ დასვენებაზე გვათამაშებს. ახლა მინდა ვიყო 20 წლის, იმიტომ რომ დიდი ვიყო. მინდა მალე გავიზარდო და კაცი გავხდე. სახლში ვცხოვრობ მე, ჩემი ძმა, დედიკო, მამიკო და ბებია და ბაბუა. კიდევ მინდა მყავდეს ოთხი ძმა და სამი და. ჩემი ძმა 4 წლისა ქვია დიმიტრი ზოიძე. ის არის ცელქი, ჭამა უყვარს და კიდევ ბაღში მიდის და ბაღში ჭამს. ზოგჯერ სახლში ჭამს ყველაფერს. ჩვენ არაფერს არ გვიტოვებს და შია. შენი აზრით დიმიტრი გამოვა პოლიციელი. მამიკო არის მუშაობს და სკოლაში წამიყვანს, ფულებს იხდის, გვიყიდეს, ჩინეთში წავა, იმუშავებს. დედიკო არის ლამაზი, თბილია და საჭმელს აკეთებს. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთილი კოტლეტი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, დავდებდი სახლში. შევინახავდი და არაფერში არ გამოვიყენებდი. მე კარგად ვსწავლობ და ვისწავლე კითხვა. ყველაზე უფრო მომწონს ასოვკერა ლ. იმიტომ წყება ლაზარე და ლიმონი ჟავეა. არ მომწონს ზ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წასაკითხია. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა, რომელია ჩემი საყვარელი თამაში. ჩემი საყვარელი თამაშებია გაშეშებანა გელობანა. შემდეგ ბავშვს უტოვე კითხვას. რა არის მეტი ოცნების საჩუქარი? მაგალითად მე მინდა მაჩუქო დიდი ბორბლები ან მანქანა. ბედნიერება არის ფეხბურთი და დამბალობანა. კიდევ არის ბებიას ხაჭაპურები. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.